და რაც შეიძლება თქვენ მერობას ბატონო ირაკლი ეს იყო წარუმატებელი კი არა ან დანაშაულები და კორუფციით გაშგენთილი დრო იყო რა გამიგეთ და ფოთელები ყველაფერს ხედავთ რა ფოთელები ყველაფერს ხედავთ იმ უკანონო ნიშნებზე უკანონო პარკირების მოსაგრებელზე არაფერი არ გაიკეთებია მე გეუბნები ბატონო თორნიკო შენ და მეგობრები კოლეგები თქვენ თქვით რომ მუშაობს კომისია ამ თემასთან დაკავშირებით რამდენი თვია უკვე არაფერი კომისია არ მუშაობს ერთიც კომისიის შემოადგენლობაც არ იცი და არც კი გითქვია ჩემთვის თუ ვინ არის ამ კომისიის შემოადგენლობაში რომ შეკრული იყოს არა მნიშვნელობა პირველი ხდომიდან ამას გეუბნები თქვენ დამბირდით რომ ის კომპანია შეასრულებს ყველა პირობას რაც კი არის ამ ხელშეკრულებით დაკისრებული ეგ ვიდეო კამერებზე იყოს საუბარი დახაზვაზე ელექტრონულ ქვითრებზე და სხვადასხვა მოსაწესებელი იყო უამრავი რამ თქვენ დამბირდით ყველაფერს დავამონტაჟებთ გავაკეთებთ გამიგეთ არაფერი გაკეთებული არ არის დაუყოვნებლივ გააუქმეთ ეს უკანონო ხელშეკრულება და გამოაცხადეთ ახალი აუქციონი და მოიგოს იმ ფირმამ ვინც შესაბამისად უზრუნველყოფს ამ ყველაფერს რა ვინ გააკეთებს დახაზავს და ან რაში უხდით ჩვენ მოქალაქეები თანხას ორ მაქს ერთს ბაზრის ტერიტორიაზე მეორეს ქალაქის დანარჩენ ტერიტორიაზე